საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ასოციაცია მუსეიონი და ხელოვნების საქველმოქმედო საკვირაო სკოლა გთავაზობთ მორიგ გადაცემას. სანამ დღევანდელ გადაცემაზე ვისაუბრებდეთ, გვინდა მადლობის სიტყვებით მოვიხსენიოთ სატელევიზიო საკვირაო სკოლის ის მსმენელები, რომლებიც გვეხმაურებიან, თავიანთ მოსაზრებას გამოთქვავენ ჩვენს გადაცემებზე. განსაკუთრებით სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ მოზარდებთან ერთად ჩვენს გადაცემებს უყურებენ სხვადასხვა პროფესიის და ასაკის ადამიანები, განსაკუთრებით მშობლები შვილებთან ერთად. აღნიშვნის ღირსია ის, რომ ისეთი რთული ფილმი, როგორიც არის ვიღაცა გუგულის ბუდეს გადაუფრინა, ნახეს ქალაქის მეორე საშუალო სკოლისა და სკოლა ლიცეუმ ქიაჩის მოსწავლეებმა. გვერწმუნეთ, მოზარდები, რომლებმაც ნახეს ეს ორსაათნახევრიანი არათვალთასასეირო ფსიქოლოგიური ფილმი, ჭკვიანი და მოაზროვნე ბავშვები არიან და თითოეული ჩვენთაგანის, პედაგოგების, მოსწავლეების, მთელი საზოგადოების მოვალეობაა კვლავაც მივაწოდოთ მათ ჭეშმარიტი ხელოვნების ნაწარმოებები.